ერთ-ერთი ფოტოზე, რომელსაც აწერია, რომ ძვირფასი ბენზური დუბლინი, ჩემთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფოტო აი ამ სერიაში. თავის ტექსტით რა თქმა უნდა, ფოტო ჩვეულებრივია. იმიტომ რომ დამოკიდებულება ქალაქისადმი არის ზუსტად ანალოგიური როგორც მასთან. იმიტომ რომ ეს შენი ქალაქი არის ძვირფასი და არ ბენზური. და მაშინ წავიკითხე ის ჯოისი და იმიტომ დავიწყე მის კეთება, რომ ჯოისი მაშინ გამოვიდა ქართულად და დავიწყე კითხვა და მივხვდი, რომ აი ეს ძალიან უცნაური ტექსტია და შემიცვალა ყურადღების ცენტრები შემიცვალა. ეს ფოტოგრაფიას ყურადღება არის რა. რაზეა, რას აქცევ ყურადღებას, სწორედ. ყველა ერთ და იგივე რამეს ვნახულობთ. მე თქვენს ყველანი, ხო? უბრალოდ ყურადღებას აქცევ რაღაცას. მე სხვა რამეს, შენ სხვა რამეს, შენ სხვა რამეს. და მე ეს რო იბეჭდება ეს ყველაფერი, ხო? ეს ჩემი ყურადღების ცენტრი, შენც იძულებული ხდები რომ ეს ნახო და გაამახვილო ყურადღება და რეალურად იგივე ხდება მწერლობაში და იგივე ფოტოგრაფიაშიც. აი ულისეშიც უკვე იგრძნობა პრინციპში და აი მეცხრე ბლოკიც რო გავაკეთე, იქაც იგრძნობა, რომ რეალურად კიდე პერსონაჟები არსებობენ ჩემს ფოტოგრაფიაში, იმიტომ რომ ეს პერსონაჟები იყვნენ ჩემი ამხანაგები რა. ეს მხატვრები და ფოტოგრაფები და მერე მუსიკოსები. იმიტომ რომ მე ამ ეს ისეთი დრო იყო 90-იან წლებში, იმდენად რთული იყო ცხოვრება, რომ იძულებულები ვიყავით, რომ ერთმანეთს მივკედლებოდით. იმიტომ რომ თუ მარტო არავის არ ჭირდებოდი რა, თუ ვიღაცას ეკედლებოდი, მაშინ აღარც გშიოდა და აღარც გწყუროდა, იმიტომ რომ სხვა ენერგია მოდიოდა, რაღაც ორის ენერგია ერთდებოდა. თუ არა და ისე გწყუროდა, გშიოდა, ციოდა, არაფერი არ იყო რა. ამიტომ მე მუსიკოსებიც იმის გამო რომ ერთი თაობა და არ ვიცი შეიძლება სხვა თაობებშიც ალბათ ეგრეა ხო რომ ერთი თაობის სხვადასხვა ხელოვნების ხალხი ერთმანეთთან მეგობრობს ერთმანეთთან ბევრ საქმეს აკეთებს ვთქვათ ირაკლი ჩარკვიანი და ლადო ბურდული და ამის კიდევ ვინ იყო მუსიკოსები დადიანი და მე ამაში შემოერთდნენ მე მახსოვს 93-ში გამყინვარებაში დეკემბერში ქარვასელში გამოფენა გავაკეთეთ, სადაც ქოტე ყუბანეიშვილმა და ირაკლიმაც მიიღეს მონაწილეობა როგორც ავტორებმა და უზამაზარი ტექსტები დაწერეს ხელით და გამოკრული იყო რა. და ირაკლის უყვარდა მაგრა პოზიორობა. თქვენი კაცი იყო იცოდა რომ ისა საქმეს წაადგებოდა რა. და ძალიან ბევრს ვიღებდი ხოლმე. ალის ბევრი დოკუმენტური მასალის გადაღება დავიწყე. ალბათ მოყვა იმას რომ მხატვრები გავიცანი. კარლო გაჭარავა და ნორასუ ვიძახ ხოლმე რომ მამუკა და კარლო იყვნენ ერთად და მითხეს რომ მოდი შემდეგ გამოფენა ერთად გავაკეთეთო 97-ში მაგათ გამოფენის ძალიან მაგარი გამოფენა გააკეთეს კიბის უჯრედში მხატვრის სახელს კიბის უჯრედში იმიტომ რომ იქ არავინ არ შეუშვა დარბაზებში და უთხრეს აი ეს ცანილი ადგილიაო და თუ გინდათ გინათ ისკენითო ხო და ამათ კიბის უჯრედში ისეთი მოაწყეს რომ იქ მე მგონი არავინ აღარ შედიოდა იმ დარბაზებში რა იმდენად დიდ ენერგიას დებდნენ ამ მუშაობაში რომ იმდენად საინტერესო იყო და გადამდები იყო და რაღაც აურა იქნებოდა მათთან ურთიერთობაში და ფოტოგრაფიაც ეგ არის რა ფოტოგრაფიაში რაღაცა მოხსნობ როცა გინდა გადაღება თორე ესე ვიზუალურად ეხა ვიღაცას ხანჯარს თუ არ უყურეს მუცელში ხო არაფერი ეს შეიძლება ჩასაკიდი არ იყოს ხოლმე აი უბრალოდ სადაც ხვდები არაფერი არ ხდება და ხვდები რომ რაღაც აურაა რა და აი ავტომატურად იღებ კამერას და აჭერთ იც რაზე და და ეთყობა აი ამან იმუშავა, აი ამ ადამიანების აურამ, რომელსაც ერთად მუშაობაში ქმნიდნენ, მეც ჩემი მუშაობაც ეგ გამოვიდა რა, რომ ეს მათთან ერთად ხშირად ვიყავი და თიც ვაჭერდი, რას აკეთებდნენ ისინი. კარლო იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა, ვიძახ მგონი არა მარტო ჩემთვის, არამედ მთელი ჩემი თაობისთვის, იმიტომ რომ ის იყო ცნაური ადამიანი იყო რა, გარდა იმისა, რომ მაგარი მწერალი იყო და ყველაფერი მაგარი იყო. მაგარი მხატვარი მაგარი ხელოვნებაცოდნე იყო ადამიანი რომელიც სულ გელაპარაკებოდა და ეს გელაპარაკებოდა გჭირდებოდა
იმიტომ რომ შენ არ ქონდა სად უნდა წაგეკითხა, რა უნდა წაგეკითხა და რეალურად ის კითხულობდა შენ მაგივრად რა. და მე ამას ყველაფერს ესე უშევდა. ეგ იყო განათლება. ერთ-ერთი განათლების ფორმა რა. და საინტერესო ის იყო რომ ეს იყო კარლოს გადახარშული ინფორმაცია და რეალურად შეიძლება ქონდა შენ სუბიექტური განათლება. კარლო იყო ეგეთი მასტი რა, რომ მოვიდოდა და მეთქოდა რა ის რა არის, რა გააკეთე რა, როცა ეგეთ რაღაცას გააკეთებდი, რომ იტყოდი ხა მე ამას თვითონ შევღება აქ და იმას ხომ მოეწონებ მაგინ დედაცვადირი, მე რომ მე ვერ გწნობ, მაგრამ იმას ხომ მოეწონებ და თითელია და რომ მოგდა მე ჩემთვის ვეუბნებოდი რა, რომ ეხლა რომ მოიტყო მეთქი კაცი არ არის მის თქმელი რომ იტყუილები რა და მართლა ეს დამნიშნულოვანი იყო რა რომ არ იტყუებოდი იმიტომ რომ რა ვის უნდა მოგიტყუებინ არც არის არ ინტერესებს ვის უნდა მოგიტყუებინ ეს არის მარჯანიშვილის თეატრის ის აი ამაში ცეცხლიან თოხორმე და ამით აი ცეცხლი აქანთია აი ხედავ ეს რა ზამთარი და ამით თბები და როგორი სახატავია და როგორი სამუშაო როცა ესე თბები რა თავიდან ეგ უნდა თუ ესენი გიჟები არის მარჯანიშვილს დაიწყეს რაღაც რკინების დაღუნა და ტილოებში გაყრა და ტილოების დაწვა ფიქრობდნენ რომ ეს ვის ის რა არის ეს ხო არ იყიდება ეს რაც დაჭირდება და რომ მიხვდნენ რომ მე ეს დანგრეული ტილო და გაჭრილი ტილო არის ნება რომელიც შენსკენ არის მომართული და ისა ეგრევე მე გაგიზიანე რა თქმა უნდა ისინი იყვნენ რიგითი მოქალაქეები და ამ რიგით მოქალაქეებზე ჩანს როგორც ცხოვრობენ მაგალითად დათო ჩიხლაძე რომელიც ახლა არის პოეტი რავი ჟურნალისტი და კიდე რაღაცები და კიდე პერფორმანსის თეატრის შემქმნელი ხო ტიპი კარლო ეძახდა მისავს დნო პარიჟას ადამიანებზე ალაპარაკი. ცხოვრების ფორმა იყო გაუსაძლისი რა. აი თქვა ეს აქცია იყო ბაზარში, ეს არის 1914 წელი და მოკლედ ეს პერიოდი როცა საჭმელ-სასმელი არ არის და ორი თქვა რომ წავიღებ მაგის დედავატირი ვიღაცაზე ხორცი აქვს და ყიდისო და წავიღებ ამ ნამუშევრებსა და გავიტანო და აი წარმოიდგინე ეს შეყვარებულები ამას რო უყურებდნენ ტიპები ძახდნენ რომ ეს რა ნამუშევარია ეს ხომ ეს დავხატავ მე ერთი დღე კიდე ეს ნამუშევრები იქ ეს იყო აქცია როცა მხატვარი თავის თავს როგორც ადამიანს განიცდის რომელსაც რაღაცას ქმნის და რომელიც გასაყიდია და მანამდე ეს ყველაფერი იყო რაღაცა იმაში რომ ფიქრობდნენ რომ მხატვრები არიან რაღაცა გიჟები თელ საზოგადოება მარტო ამ მხატვრებზე კი არა ყველა მხატვრებზე რომ ის მათ საჭმელი არ ჭირდებოდა სასმელი არ ჭირდებოდა ისინი არიან რაღაცა ზეამაღლებული ადამიანები სადაც სხვაგან არიან და თუ ჩემი თაობის რეჟისორი ხო და არავის არ ვიცნობდი და მე კიდე მითხრა რომ კინოს ვიღებ ფოტოგრაფი მჭირდებაო ეს არის 98 როცა პირველი მღერვალებები დაიწყო და იქ გავიცანი ძალიან ბევრი ადამიანი მაგალითად ლევან აბაშიძე რომლის ფოტო მაქვს რეალურად ბოლო ფოტოა ეს პისტოლეტი რო გაიძრო მეთხარი ამით გადამეღეო მითხრა რა და ესეთია რა ამერიკული კინოს გმისკავს რა მაგრამ შემიძლია მეთხარი რადგინა გაახურეს ახლა მეთქი ორ დღეში ომში წავიდა თუ რაღაცა და ორ დღეში კიდეც აღარ იყო როცა რამის მეშინია ხოლმე კამერას ვიფარებ. როცა იმიდან იყურები ლინზებიდან, გონია რომ რეალობას არ უყურებ რა. გაუცნობიერებლად ეგ არის შენი იარაღია. და ამ იარაღით აზროვნებ, ამ იარაღით ურთიერთობ სამყაროსთან, ამ იარაღით აშინებ ვიღაცას, მართლა ეშინათ ვიღაცებს, ეშინოდათ. არის შენი იარაღი, მაგრამ ამას არ არქმევ შენი იარაღს. 90-იან წლებში უცხოელმა კურატორებმა დაიწყეს შემოსვლა. როგორც კი 90-იანები მოვიდა და ფარდა ჩამოიხსნა, შენ ვერ მიდიოდი ფული არ ქონდა და იმად დაიწყეს შემოსვლა, ნახო აქ რა ხდება. ყველაფერს აჩვენებდნენ ხოლმე და ესენი ხვდებოდნენ რომ ეს არის დღეს აქ თანამედროვე ხელოვნება. ამიტომ იყო რომ
პირველები ვინც გაიყვანეს საზღვარგარეთ და გამოფენები უკეთეს ეს თაობა იყო ხო ანოფილში იყო პირველი გამოფენა ერთ-ერთი ბაზელში იყო ერთი გამოფენა 93-ში აი ესე ხო ბერლინში რაღაც კედელი მოხატეს მოყავდა მაშინ 94-ში დეკემბერში მამუკამ თქვა რომ მაგის დადავატირე ზამთარი მოდისო და ზამთარი გადასატანიანი ხო გამოფენას რა და არავინ არ იცისო თქვა თებერვალი რო გაცმებაო რამდენი კაცი ვიქნებით ცოცხლები და მოდი ერთი გამოფენა გავაკეთოთ აფიშაში ჩამოვწეროთ ეს ხალხიო და თებერვალში დავთვალოთ რამდენი დავრჩებით რა მინდა გითხრათ რომ კიდე კაი ყველანი დარჩნენ ვინც ცოცხალი იყო მაგრამ იქიდან ნახევარი საზღვარგარეთ წავიდა